გამარჯობათ! ამ პატარა ვიდეოში მინდა გაგაცნოთ ოთხი საინტერესო ინგლისური ფრაზა. პატარა ბავშვმაც კი იცის, რომ ქალი ინგლისურად ნიშნავს woman, გოგო ნიშნავს girl, კაცი ნიშნავს man, ბიჭი ნიშნავს boy, ზემოთ მაღლა ნიშნავს up, მაგრამ იცოდით, რომ ზოგიერთ შემთხვევაში up ამ სიტყვებს სრულიად ახალ მნიშვნელობას აძლევს? მაგალითად, girl up ნიშნავს მოიქეცი როგორც ძლიერი და თავდაჯერებული გოგო. Woman up მოიქეცი როგორც ძლიერი და პასუხისმგებლიანი ქალი. Man up გამოიჩინე სიმტკიცე, პასუხისმგებლობა და გამბედაობა. Boy up გამხნევდი, მოიქეცი როგორც გაბედული ბიჭი. ამ სიტყვებიდან ყველაზე ხშირად იხმარება man up, კაცურად მოიქეცი. ინგლისურში უამრავი ასეთი ფრაზაა, რომელთა მნიშვნელობა სიტყვა-სიტყვით ვერ ითარგმნება. სწორედ ასეთი გამოთქმების ცოდნა გვეხმარება, რომ ინგლისურად უფრო ბუნებრივად და თავისუფლად ვისაუბროთ. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო და არ გამოტოვოთ შემდეგი საინტერესო ინგლისურის გაკვეთილები. გმადლობთ, რომ მიყურებთ.